哇，阿苏斯搞五马就是嘛，我是的，是的，是嘛，我是的。嘿嘿嘿。აი ეს ხათაში საძრო ეგრე პოზიტიურად ფიქრობ ძმაო. ახალი წელი ეგრე პოზიტიურად უნდა დაიწყო მართა კაცმა. ჯიჯი ძმაო ჩემგან. ჯიჯი. ო, რა მუსიკა მოიხადა. ახ დე ბაჭები ხო არ გადა მოიც ჩემთან მოდი ვოუ ახ დე ბადაო ხდება ბატონებო დაფიზი აუ რა ჩეისი იყო ეგა პირველი ქილი იყო ბიჭო 2019-ის ეგ აი ეს მოს ეგი ქილები დამევედება თუ ეგ ბედობას უნდა დახოცო ხალხი ეს ეგ არ ვიცი ზუსტად როგორა ნინჯა გიტყას ნინჯა ვიცი ვინც ამიგო პროსტა თვითონ არ მიცნობს ვინა თორე მე ნინჯა ვიცი ვინა უკვე რამდენი ხანია განსხვავება იეგა და ნინჯა თვითონ არის პლუს კონტენტ კრეატორი და თვითონ აქვს ძალიან ბევრს მიღწეული მაგით და ზუსტ 100%-იანი გარანტია მაგრამ რამე თუც არის და მაშინია ვიღაცა რეგისტრა. ყველაზე ცუდი რა არის, ტიპიკებურა არის ანუ მოიცა. ანუ უცენზურო ხმები რო ჩართოს არ რაღაცა ეგეთი, ხო, მაგაზე შეიძლება ბანი დაგედოს რა. ერთ თვიანი მე მგონი, ან შეიძლება დაგედოს ერთ თვიანი, მე როგორც ჩარჩებოს ტიპიკი და 6 თვიანი და არსებობს 60. ანუ აი მაგის გარის კომეშინია ძალიან მაგარად რა. აი ხარ ედიქება ის. აი ხა დაედიქა. აი მაგის გარის კვარი ყველაზე საშიში ვაფშე რა. თორე დანარჩენი დიდი რისკი არ არის ნაბა. რეალ დანარჩენი გასაჭირს კი აღარ დაფერი არა. ეი, ფრინავილოთი, ჯიჯი მე. ჯიჯი მე. ოპა, ოპა, ოპა და ო ა მოიცხო? არა, არა, მოიცხო. ოპა და ოპა. აუ პირველმა ქილმა მაგრად გაასწორა 2019-ის და აბა ერთი ნახოთ 2019-ის პირველი სიკვდილი როგორი იქნება. კიდე მიდარ 2019 წლის ბოტი ნახო პირველი. პირველი ბოტი ჯე. ოუ.
か。Oh my god, Faker! Inhuman reactions! Però, raga, capisci le smonte si era. Double shot e a gatta ma shot Fortnite, me kai khani ar minakhaus double shot e ats chemtis mouteri ar tu tkuans raga drame rom. Magari boti ikneba ekha double shot. Maga sadzu chambot chemze uket maitsi tamashe. Mere double shot im ai emene magar mugams istorolti magadameta tamashit. Magari zan jigari masiat. Tara tavale sasiamono pironebe me salaparako da sanu gasartobatan. Ra khoa de kha ro itamasho da rame. ちょっと鼻にかいすぎて騙さで儲かなかったわーおおヘビースナイパーでゲットマズでラッキーシーやだおやらウィンアイラモカミを9月スタバチェットとデレデデンデンデンデレデデンデンデンデンデンデレデデンレンオリアタスオーザオリマオマオバフォローチガイハレダミレンデレズマーティルテディキロサウツビチャボショバーハツグンベクスキロサウツマウショバーハツコラオシェグンベクスアシェンスウィッツウレットなお、キロサーズビジョンがちまったらはずです。ラワーザイサーリッツもベディネルでジャンプトロビスでオペレコス、オリエンスサメティトウツコンガニスだ。なお、キャッチメティアラペリアンクリスカーダ、マギサロ、アノ、マガリハヒガザン、メガダワパセワプシスウォーラサ。カセコデビッグンベクサンベオシマガダダメロメサンデスワロプス、イメディアオリエンスサメトスビジョンボウラサマテブリゼリケネバツモウ。ソエハガウォジス、カドブリスモウリアクセンセ。オウエクライコピチョウザタプロスタカウィスオリズモウプロスタカモツジュグナタウィウィチロギンダワイシェサザザオオオモイツモイツアワイメピンメプシルワホメホワザカルデデデデデデデデデデデトゥトゥフリナウェブザウギジデビスモウHey, GG, man! Why me? I have a word call. Moim zadet! Why me? Arash se bom das mal. Egno mo khodro dar awis. Awish vidi tamash chem ligai.HP のワールドマグナギでガマガリガダオバー
ჩემი ეგრა გასროლა იყო, ხო არ გადავამი ტილტესთან. დავაი ბატონებო. სადაა რაც? ვა! დავაი კაპრინდი ჯეირანო. ვა! საინტერესოა? მოემზადეთ ბატონებო. ეგ როგორ ავაცინე მეტრანაც არ მეგონა რომ მოხდა უდაოდთან. ეგეც როგორ ავაცინე არ ვიცი. ავა გადავეშვი. ოპა დდდან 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 დდდდან დდდან დდდან შენ უფო შენ მოდი გაჩერდი და ეგრე დამიდე. მე ხო გაჩერებული ვარ. Просто ფთაზე. ვაიმე! რა დუელი გვაქვს მე და მაგას ბიჭო? მარა რესპექტ მაგასაც რო არ ნერდება. ხმერცო ჩემო! თვითონ ბრინავი მომეცით და თუ ვინდოდეთ სიარ აღიძმაო, მომავენე გამაფრინეთ! გამფრინდი ჯეირანო! ღალა მოდი შეჩმორო მანახე რა იცი ვაიმე ღმერთო ჩემო ეს რა ხდება ბატონებო დიდი შილდი? არა უშავს? ვ
ვაი შეჭუჭუ შენ როგორ გაქტარხეული ნედა იცოდე იმენა ოჰო ზონა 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 სადა ზონა ყველაზე კარგად ზონა სადა ყველაზე კარგად ზონა არის ყველაზე კარგად სადღაც მაგასთან ვაიმე როგორ ნერვიულობს ეხა მე კიდე როგორ მეცოდება